თავმშვიდობისა თქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. როდესაც საქართველოს სამი წამყვანი ტელეკომპანიის საინფორმაციო გამოშვებებში ამ თვეში დაპატიმრების დროს გარდაცვლილი ადამიანის საეჭო საქმეზე ფაქტობრივად იდენტური რეპორტაჟები გავიდა, კრიტიკოსებმა განაცხადეს, რომ სიუჟეტების ტექსტი მთავრობის ნაკარნახები იყო. ამ ტრაგიკული ისტორიის კონტექსტში განიხილავს ცნობილი საერთაშორისო სააგენტო ფრანს პრესი ქართულ მედიაში შექმნილ ვითარებას. სტატიის თანახმად, ინციდენტმა განაახლა სპეკულაციები თემაზე, რომ ხელისუფლება გავლენას ახდენს მგრძნობიარე თემების გაშუქებაზე სახელმწიფო ტელევიზიის და ორი წამყვანი კერძო ტელეკომპანიის საშუალებით, რომლებიც პატარა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში მთავარ საინფორმაციო წყაროს წარმოადგენენ. რატომ ემთხოვა ნაციონალურ არხებზე გასული სიუჟეტების შინაარსი და წყობა ერთმანეთს? დააძლევენ თუ არა ჩინოვნიკები ჟურნალისტებს პირდაპირ ინსტრუქციებს, პირდაპირი საუბარი შორენა შავერდაშვილთან? გადაცემის მეორე ნაწილში რა სირთულეებს გადააწყდნენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტები კონტროლის პალატასთან ურთიერთობისას? ამ შეკითხვაზე პასუხის მიღებას თამარ ჯუგოშვილისგან შევეცდებით. თქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს. შორენა შავერდაშვილია ჩვენი სტუმარი, საღამოშთობისა. ხალბატონ შორენა, ფრანს პრესის სტატია გამოქვეყნდა, სადაც ერთი კონკრეტული ტრაგიკული ისტორიის კონტექსტში ქიმერიძის საქმეს გულისხმობ, არის ანალიზი გაკეთებული იმის, თუ რა ხდება საქართველოში ტელეარხებზე. თქვენი აზრით, ის რაც მოხდა ქიმერიძის ისტორიასთან დაკავშირებით, ანუ როდესაც სიუჟეტების წყობა შინაარსი სხვადასხვა არხებზე ემთხვეოდა ერთმანეთს, ეს არის გამონაკლისი თუ ეს არის ჩვეულებრივი სიტუაცია ქართულ მედიაში? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი სიტუაციის გაგრძელება. უბრალოდ ეს იყო ძალიან თვალშისაცემი და ცალსახა, იმიტომ რომ აბსოლუტურად იდენტური იყო ტექსტი სიუჟეტისა, ხო, სამივე არხზე. და რაღაცნაირად აი უკვე ისეთ შეგრძნება მქონდა, რომ რაღაცა კომიკურიც აღარ არის უკვე ეს ყველაფერი, ხო, და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს არის ხო მართლაც გაგრძელება რაღაცა ზოგადი ტენდენციის. შეგვიძლია გავხსნათ უამრავი ესეთი შემთხვევა უახლოესი წარსულიდან. აღარაფერს აღარ მიუბრუნდები 26 მაისის ღამის გაშუქებას, როდესაც მაშინაც ძალიან იდენტური იყო გაშუქება 26 მაისის მოვლენების, როდესაც საზოგადოებრივმა მაუწყებლობამ მათ შორის 2 საათით გვიან დაიწყო საერთოდ მაუწყებლობა, მაშინ როდესაც უკვე დასუფთავებული იყო თავის უფლების მოედანი. ისევე როგორც მე მახსოვს კონკრეტულად ხათაშორის კვირის რეპორტაჟში იყო, თუ არ ვცდები ამაზე სიუჟეტი, როდესაც გავრცელდა კონკრეტული ინსტრუქცია, ეს იყო ერთგვერდიანი დოკუმენტი, სადაც ძალიან კონკრეტულად არის მითითებული, როგორ უნდა გააშუქოს, როგორ უნდა გაშუქდეს რაღაც კონკრეტული თემა. აქ იყო როგორც თემის კუთხე, ისე კონტექსტი, ისე ვინ უნდა ყოფილიყო წყარო, რამხელ უნდა ყოფილიყო სიუჟეტი და ასე შემდეგ. ეს იყო კანცელარიიდან მიღებული იმეილი, რომელიც იძლეოდა ძალიან კონკრეტულ მითითებებს, როგორ უნდა გაშუქებულიყო სიუჟეტი. თან ეს არ ეხებოდა რაღაცა იმ დღის ყველაზე მთავარ პოლიტიკურ თემას, იყო მე მგონი თუ არ ვცდები ჯანდაცვაზე საუბარი. როდესაც აი ამ დონეზეც შესაძლოა, ასე ვთქვათ, ხდება კონტროლი საინფორმაციო ველის და ინფორმაციის, როდესაც ჯანდაცვის თემა შეიძლება, ასე ვთქვათ, კანცელარია ინტერესდება და კანცელარია აწვდის ტელევიზიებს ინსტრუქციას, როგორ უნდა გაშუქდეს, ხო? მე მგონი რაღაცნაირად ფაქტის სახეზეა. ისევე როგორც არამხოლოდ საინფორმაციო საშუალებებში, მაგალითად იგივე კვირის ანალიტიკური გადაცემაა, ხო, პოსკრიპტუმი რუსთავიორზე, სადაც ძალიან სამარცხვინო სიუჟეტი იყო ირაკლი კაკაბაძის და ანა დოლიძის რუსეთის მოქალაქეობაზე, ამაზე ლიბერალზეც, ასე ვთქვათ, იყო ისეთი სახალისო სტატია, ხო, თუ ბლოგი, მოსაზრება ამის შესახებ. მოკლედ, ეს არის, ეს აისახება ყველაფერზე, მთლიანად საინფორმაციო პოლიტიკაზე და ისევე როგორც გასართობი შოუებით გახდნენ აი რაღაცა ზოგადი იდეოლოგიური, ასე ვთქვათ, კონტექსტის გაგრძელება და თუმცა სხვათაშორისი პოლიტიკური კონიუნქტურის გაგრძელება. ბოლო პერიოდში მე სამწუხაროდ არ მოგვ საშუალება, რადგან ძირთად ეთერში ვარ ხოლმე. საზოგადოებაში არის საუბარი იმაზე, რომ გასართობ შოუებში, სწორედაც ნაწილში, იუმორისტულ შოუებში მოიმატა ოდნავ ხელისუფლების კრიტიკა. ეს არის ხოლმე დასაშვები და დაუშვებელი კრიტიკა. მაგალითად, არა მხოლოდ გასართობ შოუებში, არის რაღაცა დასაშვები თემები. მაგალითად, დასაშვებია დიმიტრი შაშკინის კრიტიკა პროსახელისუფლებო მედია საშუალებების მხრიდანაც, ხო? ან რაღაც განათლების თემაზე, თქვა დასაშვები. ისევე როგორც სტუდენტური პროტესტი, რაც გუშინ იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, დასაშვებია მისი გაშუქება და რამდენიმე გამოცემა, ასე ვთქვათ, ცალსახად ძალიან სერიოზული საინფორმაციო უზრუნველყოფა გააკეთა ამ აქციებს. რატომ, როგორ ხდით ამას? ეს არის, ეს არის აბსოლუტურად, ეს
კონკრეტულად თესეულს შიგნით რა ხდება, ეს აბსოლუტურად ცალკე თემა და ჩვენ ვცდილობთ ახლა ამაში გავერკვეთ, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი პოლიტიკური კონტექსტი შეიძლება აქაც არსებობდეს, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ძალიან ხშირად ეს ამბავი არის ხოლმე აბსოლუტურად პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე, პოლიტიკური კონტექსტიდან და ამოცანებიდან გამომდინარე და ეს არ არის ამ რაღაცა მოვლენების რეალურად გაშუქების ცდელობა, ან ნაღაზნაირად ფაქტების თავმოყრა. თავმოყრა არის ახავს ხოლმე მიზნად ესეთი სიუჟეტები, რაც არ უნდა დასაშვები იყოს და რა ასე თქვათ კრიტიკულად იყოს რაღაცა განწყობილი და როგორც წესი ძალიან მალევე ჩდება ხოლმე რეალური პოლიტიკური მოტივაცია კონკრეტული კრიტიკის ბრალებში მიღმა. ანუ შეგვიძლია თუ არა საუბარი იმაზე, რომ ეს არის კარგად აწყობილი სისტემა, რომელიც უკვე თავისთავად მუშაობს? უშვებ თუ არა მაგალითად იმას, რომ შესაძლებელია ხშირ შემთხვევაში უკვე იგივე ჟურნალისტებს თუ პროდიუსერებს აღარც ჭირდებათ ინსტრუქციები, რადგან მათ უკვე ცალკეულ შემთხვევაში უნდა შეიძლება აქვთ მიღებული. ცალკეულ შემთხვევაში როგორ მოიხსენია ამათ თუ ვითარება? ცალკეულ შემთხვევაში შესაძლოა ასეც იყოს და ხშირად არის ხოლმე საუბარი ამ თვითცენზურაზე და ბევრჯერ მითქვია, მე მგონი მათ შორის თქვენს ეთერშიც, რომ თვითცენზურა არის პოლიტიკური ცენზურის შედეგი. თვითცენზურა თავისთავად არ არსებობს, ხო? რატო იარსებებს თვითცენზურა თუ არ არსებობს ასე ვთქვათ ცენზურა? ამიტომ ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკური ცენზურის გაგრძელება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ნაწილობრივ შესაძლოა რედაქტორებს, პროდიუსერებს, ჟურნალისტებსაც კი გათავისებული აქვთ უკვე რა არის დაშვებული და რა არის დასაშვები. მაგალითისთვის გეტყვით, ხაშურში როდესაც პოლიციის პირდაპირ საპროტესტო აქციაზე მეც ვიყავი, აი სოსო ქიმერიძის საქმესთან დაკავშირებით, იქ იყო რუსთავიორი, ძალიან გაგუკვირდა ჩვენ მისი დანახვა, კომენტარებიც ჩაწერეს და ასე შემდეგ. მოხვდა ის ეთერში? რა თქმა უნდა, ის ეთერში არ მოხვდა. ამიტომ ჩემი გაკვირვება სულად ბუნებრივი იყო, ხო? ჟურნალისტები დადიან, ეს ჟურნალისტებს ხედავთ, მაგრამ ეს მე არ ხვდება ეთერში. ან ხვდება ეთერში აბსოლუტურად ისევ და ისევ ძალიან უცნაურ კონტექსტში, ხო? როდესაც მოკლედ აღარ გავაგრძელებ ამ თემაზე საუბარს, ეგეწოდებული ვიორშტკის მსხვერპლი ხდება ხოლმე ეს ყველაფერი. ამიტომ ეს ნაწილობრივ ის, რომ ეხლა რედაქტორები თვითონ იღებენ გადაწყვეტილებებს და აქ არაფერ შუაში არ არის კონკრეტული ინსტრუქცია, ნუ ესეც ირაკლე მას მდგომარეობაში ყოფნას, მე მგონი არნერი აზრი არ აქვს, ხო? ეს არის ზოგადად მართული, ძალიან ესეთი, როგორ გითხრათ, თითქმის ტოტალურად მართული მედია გარემოში მიმყოფებით და ეს ეხება არამხოლოდ სატელევიზიო მედიას, სამწუხაროდ ეს უამრავი პოლიტიკური პროექტია მედია ბაზარზე, მათ შორის ბეშტური გამოცემების სახით, სხვადასხვა ინტერნეტ პორტალების სახით და ასე შემდეგ. აუცილებლად დაუთმობთ ყურადღებას როგორც ინტერნეტ მედიას, ასევე ბეჭდურ მედიას, თუმცა ცოტა ხანს კიდევ ტელემედიაზე ვისაუბროთ. აი იმ სტატიაში, რომელთაც დავიწყე მე გადაცემა, ფრანს პრესის სტატიას გულისხმობ, თქვენი კომენტარებიც არის იქ. იქ არის ასევე გიანოდიას რამდენიმე კომენტარი, რომელიც ამბობს, რომ მართალია მთავრობას გააჩნია გავლენის ბერკეტები ტელეკომპანიის კეთილგანწყობილი მესაკუთრეების სახით, თუმცა საეჭოა ის, რომ ჩინოვნიკები მართლაც გასცემენ ინსტრუქციებს იმის თაობაზე, თუ რომელი ამბავი უნდა გაშუქდეს და როგორც ამას ზოგიერთი ოპონენტი ამტკიცებს. რამდენად შეიძლება მართლაც, რომ სწორედ თვითონ ტელევიზიის სათავეში მდგომი ადამიანები განკარგავდნენ ტელევიზიის პოლიტიკას? თუმცა მოდით პირდაპირ საუბარი ამ თემაზე გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროს. ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს შორენა შავერდაშვილთან. ქალბატონ შორენა, თქვენი კომენტარიც არის ამ სტატიაში, რომელთაც დავიწყე მე გადაცემა, ასევე გიანოდიას რამოდენიმე კომენტარია, რომელიც ამბობს, რომ მართალია აქვს მთავრობას ბერკეტები ტელეკომპანიის კეთილგანწყობილი მესაკუთრეების სახით, თუმცა არის მისი აზრით საეჭო, რომ ჩინოვნიკები, როგორც თქვენ ამბობთ, იძლევიან პირდაპირ ინსტრუქციებს. რამდენად სარწმუნოა ის, რომ მართლაც ტელეკომპანიების მესაკუთრეების ან მენეჯერების დონეზე ხდებოდეს მართვას? ვითარ არის სარწმუნო და სოსო ქიმერიძის ამბის გაშუქება სწორედ ეს ჯიუტი ფაქტია, ხო? როდესაც აბსოლუტურად იდენტური სიუჟეტები გაკეთდა და წარმოუდგენელია ეს ესე მომხდარი იყო თუ არ იყო აბსოლუტურად კოორდინირებული ეს აქციელი. რატო აიღებდნენ, რატო გამოვიდნენ ამ ინიციატივით სხვადასხვა საინფორმაციო გამოშვებების რედაქტორები, თუ მათ არ ქონდათ კონკრეტული ინსტრუქცია? ნუ აი ძალიან ლოგიკური კითხვები ჩდება, ხო? და მე მგონი ლოგიკური პასუხები არსებობს. ლოგიკური პასუხი რა არის? ვის აბარია ეს ფერო ხელისუფლებაში თუ პირდაპირ თქვენ ამბობთ იმას, რომ ეს ფონდა ამის იდენტიფიცირება
ძალიან რთულია, მაგრამ ფაქტია, რომ თუნდაც ის დოკუმენტი, რომელიც შეიცავდა კონკრეტულ ინსტრუქციას, როგორ უნდა გაშუქებულიყო კონკრეტული სიუჟეტი, იყო სახელმწიფო კანცელარიისგან მომდინარეობდა, ხო? ვიცით წყარო, ეს დადასტურებული ფაქტია, ეს ხო არ არის სპეკულაციები თემაზე. ამიტომ მე მგონი ძალიან ცალსახადა ეს ფაქტები მართლაც ჯიუტია. გარდა ამისა, რომც ასე ვთქვათ, ამ ფაქტებს რო თავი დავანებოთ, ყოველდღიური ეთერი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ნახოთ სამივე ნაციონალური მაუწყებლის ეთერს, რომ უყურებ, ხო? მე ვუშჯი ხოლმე ხანდახან ჩემთავს, ხოლოდ იმიტომ, რომ ვიცოდე, იმიტომ, რომ ინფორმაციას კარგახანია უკვე ნაციონალური მაუწყებლებისგან ვერ ვიღებთ ვერანაირი ინფორმაციას. უბრალოდ თუ გაინტერესებს სახელმწიფო პროპაგანდა, ვცდილობ ხოლმე რომ ვნახო, რომ რაღაცა მივხვდეთ ტენდენციებს და დაახლოებით რა არის სახელისუფლებო ნარატივი, ხო, სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით. აი ამის გამო უყურებ ტელევიზორს და არა იმის გამო, რომ იქიდან გავიგო რამე ახალი ან მივიღო ინფორმაცია რამის შესახებ საერთოდ. ამიტომ თუმცა ესეც ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ეს არის ინფორმაცია რა მიმართულებას აპირებს, თუ გინდა მოიცოს სახელმწიფო პროპაგანდა, შეგიძლია უყურო ნაციონალურ მაუწყებლებს. Da mašin rodesats sazogadobri mauqebli sabchoshi viqavi kho da ekhlat zalyan gulshematqirobs sazogadobri mauqebl sorod imitoro is sazogadobri mauqebelia da chveni pulit finantsdeba magra maris es sazogadobri mauqebli gio france press statiash pirdapir aris nakhsenebi rom sar sakhamtsipo televizia sazogadobri ara imitoro kimeridis ambavi zustad asetive sinkronshi gaashukha sazogadobri mauqebloma samtsukharot sazogadobri mauqebeli ar aris gamonaklisi ცდილობდა რომ ყოფილიყო გამონაკლისი, რამდენიმე კვლევაში თითქოს შეიმჩნეოდა ტენდენცია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი უფრო მეტად ცდილობს იყოს დაბალანსებული და რაღაცნაირად გააშუქოს პრობლემები და ფაქტები და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ეს იყო ძალიან ისეთი მკრთალი ნიშნები განსხვავებულობისა. სამწუხაროდ ისიც არის თავიდან ბოლომდე ანაწილი აი ამ ასე ვთქვათ სამეულისა, ხო, რაც ჩვენ ახლა საზოგადოებრივი მაუწყებლები არის რამდენიმე ток-შოუ, სადაც ხვდები ან ოპოზიციის წარმომადგენლებს, მაგრამ ეს არის უფრო მნიშვნელოვანი თუ საინფორმაციო პოლიტიკა. სწორედ ეს მინდა რომ თქვა, ზუსტად ეს უთხარი ფრანს პრესის ჟურნალისტსაც ინტერვიუში, რომ ჩვენთან არ არის ასე ვთქვათ პლურალიზმის პრობლემა, ანუ რას გულისხმობ, ხო? გეს ისმის განსხვავებული მოსაზრებები, თვალსაზრისი ისმის ყველგან, ხო? ტელევიზიებშიც, გაზეთებშიც და ასე შემდეგ. ჩვენთან რაც არ არის და რის ნაკლებობაც არის ინფორმაციის ნაკლებობა, რომ მიიღო ადამიანმა ინფორმაცია მომხდარი ფაქტის შესახებ. და თუ თბილისის მაცხოვრებელი ხარ და თუ ხელი მიგიწვდება ინტერნეტზე და გაგჩვევა, რომ ეს ინფორმაცია მოიძიო, მაშინ პოულობ ამ ინფორმაციას. მაგრამ თუ ცხოვრობ თბილის გარეთ, და არ მიგიწვდება ხელი, ასე ვთქვათ, ინტერნეტ საშუალებებზე, აბსოლუტურად ვერ იღებ ინფორმაციას. იღებ თუმცა ბოდიში, უბრალოდ რადგან თქვენ თვითონ ახსენეთ ინტერნეტ საშუალებები, მაშინ გადავიდეთ ძალიან მოკლე ხნით, შემდეგ ისევ მინდა ტელევიზიას დავუყურეთ, რა ხდება ინტერნეტ საშუალებებში. რამდენად ობიექტურად აშუქებენ უკვე ისინი ვითარებას? ხო, ეს ცალკე თემაა კიდე და აქ ახალი საინფორმაციო პორტალები გაჩნდა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ გაგრძელება აი ეს რაღაც სახელისუფლებო ჯგუფების, ასე ვთქვათ, მორი უბრალოდ ინტერნეტ პროექტები, ასე ვთქვათ, ინტერნეტ სივრცეში. ინტერნეტ პორტალი არ ნიშნავს იმას, რომ ის თავისუფალი და დამოუკიდებელია აპრიორი, ხო? ისევ და ისევ ძალიან ცირე რიცხოვნად არის წარმოდგენილი დამოუკიდებელი მედია ინტერნეტ სივრცეში, ხო? სულ ხელთითზე ჩამოსათვლელი მედია საშუალებების შემდეგ დაგისახელოთ, რომელიც ასე ვთქვათ, არსებობენ, ასე ვთქვათ, ინტერნეტ საინფორმაციო სივრცეში. ამიტომ და ძალიან უფრო და უფრო რთული ხდება გადაფარვა ბჭყალებში აი იმ პროპაგანდის, რაც ინტერნეტითაც ვრცელდება. და ხაზი მინდა გაუსვა, იმიტომ რომ თითქოს რაღაც ყოველას გონია, რომ მედია რაღაცნაირად ჰაერში იქნება, ხო? მედია არის ჩვეულებრივი ბიზნესი, მედიის შექმნას, მედია პროდუქტების შექმნას, ინფორმაციის მოგროვებას, მის გადაცემას, მით უმეტეს დამუშავებას, ხარისხიანად გაკეთებას, როგორც ჟურნალისტური გამოძიების, ისე ზოგადად ფაქტებზე დაყრდნობილი ჟურნალისტიკის კეთებას ჭირდება რესურსი. და რესურსები, ესე იგი დამოუკიდებელი მედიისა და სახელისუფლებო რესურსების შედარება ფარდობითი პირობითად არის 1000-თან, ხო, თუ 10000-თან არა. დაახლოებით 1 ლარით უწევს, ასე ვთქვათ, არსებობა დამოუკიდებელ მედიას და 10000 ლარით არსებობს სახელისუფლებო მედია. ამ სტატიაში ციყო საუბარი ბიზნესზე არ არის საუბარი, აქ არის საუბარი, რომ მართლად რაღაც კაპიკებით გიწევს იმის კეთება, რისკეთებაც გიწევს, მით უმეტეს თუ ჟურნალისტურ სტანდარტებზე გაქვს პრეტენზია. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამ, ლაპარაკობენ ხოლმე კონტრპროპაგანდაზე. ნუ აი ღმერთო ჩემო, ხო არსებობს კი არიან ნაციონალური მაუწყებლები, პოლარიზაციაზე ლაპარაკობთ. ერთი
მხრივ აქ არის ერთი ძალიან მაგრამ არიან კავკასია და მაესტრო აბსოლუტურად უსამართლოა ესეთი შედარება თუნდაც რესურსების თვალსაზრისით და პირველ რიგში რესურსების თვალსაზრისით რა რესურსებით არსებობს მაესტრო რა რესურსებით არსებობს კავკასია ხო აქაც დაახლოებით ესეთი თანაფარდობა და შესაბამისად აღარ ვამბობ უკვე გავრცელების არხებზე და დომაზე ნაციონალური მასშტაბით ხო ეს საუბარია თბილისის აუდიტორიის დაფარვაზე გილოცავთ ხოთაშორის ახალ ოფისს ხო მაესტრო აქამდე მაუწყებლობდა ორი ოთახიდან და იყო შეკედლებული რადიო უცნობის ოფისში ხო ამაზეა საუბარი აი რომ წარმოიდგინოს მაყურებელმა რაზეა საუბარი მაშინ როდესაც შეგვიძლია ეს ყოფილი შევადაროთ რუსთავიორის იმედის სტუდიებს გადაცემებს ბიუჯეტებს და ასე შემდეგ ამიტომ აბსოლუტურად უსამართლო კონკურენცია და აბსოლუტ უბრალოდ არ არსებობს ეს კონკურენცია ამაზე საუბარი. ერთი ნიუანსია ძალიან საინტერესო იდეოლოგიურად, ანუ ხელისუფლების წარმომადგენლები იგივე ჩვენთან როდესაც მოდიან თუ დებატის ფორმატში როდესაც ხდებიან, მუდმივად აპელირებენ იმაზე, რომ მედია არის პოლარიზებული ერთი მხრივ, მეორე მხრივ ამბობენ, რომ ნაციონალური არხები არ არის სახელისუფლებო. ანუ რა ლოგიკა თუ არ არის სახელისუფლებო, მაშინ პოლარიზებული რატომღაა? ხო, ხელისუფლება აკეთებს ხოლმე ესეთ რამეს. მოიგონებს ჩარჩოს, რაღაც ლოგიკურ ჩარჩოს რაღაცის ახსნით და მე ჩვენ ყოველას დანარჩენთ გვიწევს ხოლმე თავის მართლება, რომ ეს ჩარჩო მართალია თუ მტყუანი. უბრალოდ ჩარჩოზე კი არ გვიწევს დავა. ამ ჩარჩოს შიგნით გვიწევს თავის მართლება, რომ არა, ჩვენ არა ვართ მეორე მხარე, არა, ჩვენ ოპოზიციური კი არა ვართ, ჩვენ კრიტიკული ვართ, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაღალ პროფესიულად ვაკეთოთ ჩვენი საქმე და ასე შემდეგ. მაგრამ მათი მხრიდან პოლარიზაცია არის საუბარი, აღიარება არ არის თავისთავად. არა, ერთის ხრივ აღიარება, მაგრამ მეორეს ხრივ ისევ და ისევ არათანაბრად, როგორ გითხრათ, კარგი ტერმინი არსებობს, ან არათანაზომიერია ეს ორი რაღაცა ერთმანეთთან, ხო, ისევ და ისევ რესურსების გამო, ისევ და ისევ გავრცელების არხების გამო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ ახლა დიდი მოედანი, როდესაც შენ გაქვს მოედნის ერთი კუთხე და რეალურად შენი ერთ კუთხეში ხარ მოქცეული, ხო? მაშინ როდესაც მთელი მოედანი არის, ასე ვთქვათ, სხვა მოთამაშის. დაახლოებით აი ამაზე ვსაუბრობთ. ამიტომ პოლარიზაცია შესაძლოა მოხდეს იმ სივრცეში, როდესაც არის ორი რაღაცნაირ თანაბარი სიმძიმის, წონის, კატეგორიის რაღაცნაირ მოთამაშე, ხო? როდესაც ხდება მართლაც ესე თქვათ, კონკურენცია ხდება აი ამ ბიპოლარულ იმაში, ხო, სივრცეში. აქ არ არის ამაზე საუბარი. აქ ვერ იქნება პოლარიზაცია ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ ისევ და ისევ შეუდარებელია ერთმანეთთან ის რესურსები, რომლითაც არსებობს მეტნაკლებად დამოუკიდებელი მედია და არსებობს სახელისუფლებო მედია, მთელი თავისი უკვე დივერსიფიცირებული მედია პორტფელით, არამხოლოდ ტელევიზიებით, არამედ ჟურნალებით, ინტერნეტგამოცემებით, პორტალებით და ასე შემდეგ. არის თუ არა ასევე მწვავე სიტუაცია ბეჭდურ მედიაში, როგორც ელექტრონულ მედიაში, რომელიც უფრო თვალსაჩინოა? ბეჭდურ მედიაშიც მე მგონი ძალიან ისეთია, ხო, ვთქვათ, თვალსაჩინოა ეს შედარება, არსებობს ჟურნალი ლიბერალი და არსებობს ჟურნალი ტაბულა, ხო, რომელიც რაღაცნაირად აბსოლუტურად ერთი და იგივე. ლიბერალი, რომელსაც დღეს საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს, უკვე ორი თვეა არ გამოდის ჟურნალი, ხო, იმ ფინანსური პრობლემების გამო, თუმცა ხა ჩვენ ვცდილობთ დაუბრუნდეთ ბეჭდურ მედიაში და დაუბრუნდებით ძალიან მალე, ცოტა სხვა ფორმით, მაგრამ მაინც და საუბარია იმაზე, რომ შენ გიწევს ბრძოლა არსებობისთვის და ძალიან წირი რესურსებისათვის, მაშინ როდესაც მე მხარეს არის აბსოლუტურად შეუზღუდავი რესურსები, ხო? და შეუდარებელია ეს ბიუჯეტები, რაზეც არის საუბარი და ყოველთვის მინდა ხოლმე, რომ მედია საშუალებები, მაგრამ ძალიან მარტივი რამე გავაკეთოთ. მაგრამ სამწუხაროდ კერძო მედიას ვერ მოსთხოვ ამას, ხო? გამოვაქვეყნოთ ჩვენი ბიუჯეტები, წლიური ბიუჯეტები, რისგან შედგება ჩვენი ხარჯები, როგორია ჩვენი სახელფასო ბიუჯეტები ჯამში და ასე შემდეგ და რა რესურსებით ვაკეთებ და მე ვისაუბროთ უკვე კონკურენციაზე. აი ამაზეა საუბარი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც შესაძლოა ყოველ გვავიწყდება ხოლმე, შესაძლოა ვსაუბრობთ ამ თემაზე. ისეთი კონკურენტული გარემო, რომელზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ და როგორც თქვენ დაახასიათეთ, რაც ხდება მედიის თვალსაზრისით. თავის მხრივ, როგორ გარემოს განაპირობებს წინას არჩევნო პერიოდში? ხო, აი ეს არის ძალიან საინტერესო კითხვა, შესაძლებელია თუ არა მოხდეს გარღვევა აი ამ საინფორმაციო სივრცეში წინასაარჩევნოდ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, ხო, როდესაც მოქალაქეებმა უნდა მიიღონ ინფორმაცია იმისთვის, რომ მათ გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი, ხო, ეს სახელმძღვანელო ჭეშმარიტებებზე ვსაუბრობთ, ხო, ელემენტარულად უნდა ვიცოდე რა ხდება ჩემი ირგვლივ, უნდა ფლოუდე ინფორმაციას, უნდა აღვიჭურო ამ ინფორმაციით, რომ მივიღო გაცნობიერებული, ასე ვთქვათ, გავაკეთო გაცნობიერებული და ინფორმირებული არჩევანი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ. ამიტომ
მოახერხებს თუ არა იგივე მეცხრე არხი იყოს რაღაცნაირად ეს გამრღვევი პროექტი სატელევიზიო სივრცე შესვნა ვნახოთ ხო რეალურად როგორი ტელევიზია გაკეთდება და შეძლებს თუ არა ის მაუწყებლობას ქვეყნის მასშტაბით და ის მართლაც ხარისხიანად კეთებას ახალი ამბების და მიუკერძოებლად ამის გაკეთებას ისე რომ ძალიან მაუწყებლობაზე და სატელევიზიო მაქსიმუმ ანუ მაესტროს შესაძლებლობები ექნება რამდენადაც ვრცელდება რაც ძალიან სამწუხაროა თუმცა მე იმედი მაქვს რომ რაღაცნაირად ახალი მოთამაშის გაჩენა უფრო მეტად ასე ვთქვათ უფრო პლურალისტულს გახდის აი ამ სატელევიზიო მედია სივრცეს და ნახოთ რა იქნება. ანუ ამას მოლოდინით რაღაცნაირად ველოდებით, ხო? მაგრამ ასევე ერთადერთი ასე ვთქვათ, რაც შეიძლება რომ ჩვენ გავაკეთოთ როგორც პრევენცია, ხო? იგივე მედია კოალიცია, რომელიც მუშაობს მედია გარემოს პრობლემებზე და არამხოლოდ მედია კოალიცია ვითხოვთ იმას, რომ დამკვირვებლები, რომელიც და უნდა დააკვირნენ, ხო, იგივე უთო და სხვა სხვა მოთხოვნა არის, რომ აფუადას ჩამოსვლაზე დამკვირვებლებს. ხო, ამაზეა საუბარი, რომ არამხოლოდ წინა საარჩევნოთ ერთი თვით ადრე, ან ერთი კვირით ადრე, ან მხოლოდ არჩევნების პერიოდში მოხდეს, ასე ვთქვათ, უკვე ბოლო თვეს დაკვირვება მედიაზე, მაშინ როდესაც ყველა მედია საშუალება შეეცდება, რომ ჩაიწეროს, ასე ვთქვათ, იყოს ხუთოსანი და მეტნაკლებად ადამიანურად გააშუქონ რაღაც მოვლენები, არამედ ეს მონიტორინგი დაიწყოს ცოტა უფრო ადრე და დაიწყოს 6 თვით ადრე, ანუ დაიწყოს ძალიან მალე, ღირსიერად, იმიტომ რომ საარჩევნო მზადება, არჩევნებისთვის მზადება უკვე დაწყებულია და უკვე ასე ვთქვათ, გაგანია წინა საარჩევნო პერიოდია და რა ვიცი, ამას მოწმობს ჩვენი ყოველდღიური პოლიტიკური ცხოვრება, ხო, ეს კონტროლის პალატიდან დაწყებული, რა ვიცი, ქიმერიძის ამით დამთავრებული და თქვენ იყავით აქტიური მონაწილე ხართ უბრალოდ კამპანიის შენგეხება და რამდენადაც ვრცელდებოდა ინფორმაცია ჩვენ გვისაუბრი ამაზე ეთერში მედია გარემოცვლებაც უნდა ყოფილიყო ამ კამპანიის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. როგორ გრძელდება კამპანია? რა გაგ დაგეგმილი? ამ მიმართულებით თუნდაც მედიას გულისხმობ? აჰა, ეს კამპანია შენგეხება ნელ-ნელა ჯერჯერობით ის არის ფოკუსირებული საკანონმდებლო ცვლილებებზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მივახციოთ კონკრეტულ შედეგს საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, მაგრამ ნელ-ნელა არამხოლოდ ამ კამპანიის, არამედ ზოგადად სამოქალაქო საზოგადოების აქტივობები უფრო გაფართოვდება და ის მოიცავს როგორც მედიას, ისე სხვა საკითხებს, არამარტო საკანონმდებლო საკითხებს, არამედ მედია თემა იქნება, აქ იქნება სხვა თემები, რომელიც უშუალოდ ან ირიბად უკავშირდება წინა საარჩევნო გარემოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მთელი ამ კამპანიის მიზანი, ამ კამპანიის კამპანიების და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სამოქალაქო საზოგადოება სულ უფრო და უფრო აქტიური იქნება. მიზანი არის ერთადერთი რამ, რომ გაიზარდოს სამოქალაქო საზოგადოების როლი პოლიტიკურ პროცესებზე და მისი გავლენა გაიზარდოს პოლიტიკურ პროცესებზე, იმიტომ რომ თუ რამის მჯერა ერთი რამის, რომ ვიდრე სამოქალაქო საზოგადოება არ გახდება პოლიტიკურ ელიტაზე თუ პოლიტიკურ მოთამაშეებზე ძლიერი, იქამდე ფუნდამენტურად არ შეიცვლება ქვეყანაში სიტუაცია და ჩვენ საქმე გვექნება მხოლოდ ასე ვთქვათ პოლიტიკური ელიტების სვლასთან. თუმცა პოლიტიკურ გარემოზე ხომ არის დამოკიდებული, ანუ პოლიტიკური რომ ანიძლევა რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი რა თქმა უნდა არსებობს უფრო მძიმე და ასე ვთქვათ იოლი გარემოებები, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული მოქალაქეზე და ვიდრე მოქალაქე არ გახდება თავად გავლენიანი და ვიდრე მოქალაქის ასე ვთქვათ პროტესტი, ვიდრე მოქალაქე კი სამართლიანობის შეგრძნება, ან მოქალაქის გავლენა არ გაიზრდება პოლიტიკაზე, ხო? იქამდე ჩვენ ვერ მივიღებთ ვერანაირ ფუნდამენტურ ცვლილებას, იმიტომ რომ ნებისმიერ მომავალ ხელისუფლებას ამ ქვეყნისა თუ ნებისმიერ პოლიტიკოს უნდა კონდეს ანგარიშვალდებულების განცდა მოქალაქესთან და ის უნდა ხვდებოდეს, რომ ის მოქალაქის მიერ არის დაქირავებული და ის მასთან არის ანგარიშვალდებული. სწორედ აი ეს შეგრძნება აქვს ჩვენს ხელისუფლებას სრულად გამქრალი, რაც ძალიან სამწუხაროა, ანგარიშვალდებულება საზოგადოებასთან და მისი ანგარიშვალდებულება თუ პასუხისგებლობა საზოგადოების წინაშე შემოიფარგლება მხოლოდ PR ტრიუკებით, ხო? რაც ასევე ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდი ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩვენ მქონდა მოლოდინი და ძალიან დიდი ხანი ვცდილობდით მიგვეღო რაღაც ამ ხელისუფლებისთან, ვიყავით ძალიან აქტიურ დიალოგში თუ ადვოკატირებაში ჩართული ამ ხელისუფლებასთან და ეს ცდილობები აუცილებლად გაგრძელდეს და რაღაცა ყველა საშუალებით უნდა ვეცადოთ, რომ მივიღოთ ის, დავიცვათ ჩვენი ინტერესები მოქალაქეებმა, ხო? რაღაც დავიცვათ საზოგადოებრივი ინტერესები. მაგრამ სამწუხაროდ, ხო, სულ უფრო და უფრო სუსტდება ხელისუფლების რაღაც ანგარიშვალდებულების მექანიზმები საზოგადოებასთან და ეს ამას ვიმკით, ასე ვთქვათ, ჩვენ ყველანი დღეს. აი ეს მინდოდა რომ. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა. შორენა შავერდაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, გადაცემაში რეკლამის და რეკლამის შემდეგ პირდაპირ საუბარი თამარ ჩუგოშვილთან.
თქვენ უყურებთ და უსმენთ პირდაპირ საუბარს თამარ ჩუგოშვილია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით თამარ. ძალიან დინამიურად ვითარდება ბოლო დღეების მანძილზე პროცესები. თითქოს რამდენიმე მიმართულებით ხელისუფლება ძალიან წარმატებულად იყენებს კანონს პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ. იბარებენ ადამიანებს დაკითხვაზე, ავრცელებენ სხვადასხვა სახის დოკუმენტებს. დღეს მინდა დავიწყოთ დღეს გამოქვეყნებული დოკუმენტით. ეს არის ქართული ოცნების მიერ მონიტორინგში წარდგენილი ერთ-ერთი ფინანსური დოკუმენტი, რომელშიც მითითებულია ივანიშვილის პოლიტიკური გუნდის წევრებისთვის გადარიცხული თანხები. ამით მინდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი, რა თქმა უნდა მიუყვებით იმ პროცესებს, რაც ხდებოდა ბოლო კვირის მანძილზე. პირველ რიგში, რაც შეეხება ამ კონკრეტულ დოკუმენტს, საინტერესოა, ჰქონდა თუ არა კონტროლის პალატას გამოქვეყნების უფლება ასეთი დოკუმენტის. ზოგადად პარტიების დაფინანსების საკითხში და პოლიტიკური პროცესების დაფინანსების საკითხში ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი არის გამჭვირვალობის პრინციპი. პარტიებს ევალებათ. თუმცა პარტიის წევრებზე არ არის საუბარი, აქ არის შემომწირულებზე, ამა თუ იმ დიახ. ანუ ორი მხარე არსებობს, ერთი არის, როდესაც როგორი იღებს, ასე ვთქვათ, პარტია თავის ფინანსებს და როდესაც არის შემოწირულობებზე საუბარი, ან ისეთ ქმედებებზე, რაც რეალურად შემოწირულობა შეიძლება ჩაეთვალოს პოლიტიკურ პარტიას, ასეთი საკითხები და ასეთი ხარჯები, რა თქმა უნდა იყოს გამჭვირვალე. ეს ყოველთვის იყო ასე ჩვენი კანონმდებლობის და არსებობდა სპეციალური ანგარიშების წარმოდგენის ვალდებულება და შემდეგ ეს ანგარიშები უნდა ყოფილიყო საჯარო. არსებობს კანონმდებლობით საკითხები, ასე ვთქვათ, სია იმ კრიტერიუმების, რაც უნდა იყოს წარმოდგენილი, მათ შორის სახელი, მაგალითად მისამართი, შეწირულობის თანხა და ასე შემდეგ. რაც შეეხება იმას, თუ რამდენად გამჭვირვალე უნდა იყოს პარტიის ხარჯები და კონკრეტული პირისთვის გადახდილი მაგალითად სახსრები, აქ მე ვფიქრობ, რომ ოდნავ განსხვავებულად დგას საკითხი, გამომდინარე იქედან, რომ პოლიტიკურმა პარტიამ, ისევე როგორც ნებისმიერმა იურიდიულმა პირმა, შეიძლება რომ გარკვეული სერვისი ან მომსახურება შეიძინოს მაგალითად, და ეს არნიშნავს, რომ თუ კი მაგალითად რაიმე სერვისს აწვდი პოლიტიკურ პარტიას, აუცილებლად ჩვენზე ვრცელდება გამჭვირვალობის ვალდებულებები. ამიტომ თუ პარტიის მიერ გაწეულ ხარჯებზე ვსაუბრობთ, ავტომატურად რამდენად უნდა გამოქვეყნეს, აქ არსებობს ასევე პირადი ცხოვრების დაცვის უფლება და ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. მაგრამ თუ საუბარი არის იმაზე, რომ კონტროლის პალატა ცდილობს გამოარკვიოს გარკვეული უკანონო ან კანონის გვერდის ავლით განხორციელებული რაიმე ქმედებები, ასეთ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გამჭვირვალობა ნორმალურია. საინტერესოა აქ ამ კონკრეტულ დოკუმენტთან დაკავშირებით კონტროლის პალატის პოზიცია, ზუსტად რას ფიქრობენ, იმიტომ რომ მე რამდენადაც ვიცი, თუ არ მეშლება თუ ამ დოკუმენტზე არის საუბარი, ეს არ არის პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის ანგარიში, არამედ არის ფიზიკური პირის მიერ კონკრეტული განხორციელებული. კონტროლის პალატა ხსნის ამას შემდეგნაირად, მათ მიერ გავრცელებული განცხადების მიხედვით, დაფინანსების აღნიშნული სქემა წინააღმდეგობაშია მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონმდებლობით განსაზღვრულ მოთხოვნებთან და წარმოადგენს სამართალდარღვევას. ასეთია კონტროლის პალატის გასაგები, ანუ კონტროლის პალატა მიიჩნევს ამას პოლიტიკური პარტიის დაფინანსების ფორმად. საუბარია იმ დაფინანსების სქემაზე, რომლის მიხედვითაც ბიძინა ივანიშვილის პირადი ანგარიშიდან იღებდნენ გუნდის წევრები სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. ეს მნიშვნელოვანი საკითხი არის, ნამდვილად მე უბრალოდ არ მქონია შესაძლებლობა, რომ დღეს კარგად გავცნობოდი ამ დოკუმენტებს, უფრო დაკავებული ვიყავით ახსნა განმარტებების და სამართლებრივი საკითხებით. ამიტომ ამ დოკუმენტს სათანადოდ ვერ გავეცანი, მაგრამ რაც შეეხება ამ ასეთ შემთხვევას, რა თქმა უნდა კანონი იძლევა რეგულაციებს, რომ ფიზიკურ პირს შეუძლია რომ შემოწირულობა პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ განახორციელოს 60,000 ლარის ოდენობით და ამ თანხას და ამ ლიმიტს კონკრეტული ფიზიკური პირის მხრიდან განხორციელებული შემოწირულობა არ უნდა აცდეს. უბრალოდ ამ შემთხვევაში კონტროლის პალატის მხრიდან, რა თქმა უნდა, თუ კი ამბობს რომ კონკრეტულმა პირმა ეს ლიმიტები დაარღვია, რა თქმა უნდა ესეთი განცხადება და უნდა იყოს დასაბუთებული, ანუ ის რომ ნამდვილად ეს თანხები და გარკვეული ხარჯები მოხმარდა პოლიტიკურ საქმიანობას და ასე შემდეგ. თუმცა ლიმიტი არსებობს და ლიმიტი უნდა იქნას დაცული. რაც შეეხება დანარჩენ პროცესებს, რაც ხდება ამ დღეების მანძილზე, მინდა დავიწყო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადებით, რომელმაც გამოთქვა შეშფოთება კონტროლის პალატის მიერ ჩატარებული ღონისძიებების გამო. თუმცა ამაზე ხელისუფლებას ჰქონდა საკმაოდ არაერთგვაროვანი რეაქცია. ერთი მხრივ ისინი ამბობენ, რომ ჯონ ბასმა მიიღო არასწორი ინფორმაცია არასწორი პირებისგან, ანუ პირებისგან, რომლებიც მას სუბიექტურ ინფორმაციას აწვდიან. მეორე მხრივ ამბობენ, რომ ის, რაც ხდება, რაც ხორციელდება კონტროლის პალატის მიერ, აუცილებელია პოლიტიკაში ფულის ხარჯვის ტრანსპარენტულობისათვის.
ასეთი ღონისძიებები არის საჭირო იმისთვის, რომ გამჭვირვალე იყოს ფინანსების გადადინება, გადმოდინება. Პირველ რიგში გულისხმობ რეგიონებში ჩატარებულ დაკითხვებს, რომლებიც თუ არ ხდება ახლაც მიმდინარეობს. Პირველ რიგში რა შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადებას, მე არ ამგონია, რომ ასე მარტივად აკეთებდეს ამერიკის შეერთებული შტატები განცხადებას და გარკვეულ გადაუმოწყებელ ინფორმაციას ეყრნობოდნენ. მე რამდენადაც ვიცი, ისინი საკმაოდ კარგად ფლობენ ინფორმაციას და ლოგიკურიც არის მათი რეაქცია იმ ფორმებზე, რა ფორმებიც კონტროლის პალატამ გამოიყენა უკანასკნელ დღეებში. რა თქმა უნდა, კონტროლის პალატას აქვს უფლებამოსილება, რომ აკონტროლოს პარტიების დაფინანსების საკითხი, მაგრამ ის ფორმა, რა ფორმაც იყო გამოყენებული და ზუსტად მე თუ არ მეშლება ამერიკის ელჩი სწორედ ფორმაზე აკეთებს ზუსტად აქცენტს, ეს ფორმა იყო სრულიად მიუღებელი. ეს ფორმა ნებისმიერი ადამიანის მხრიდან იქნებოდა აღქმული როგორც გარკვეული ზეწოლა, ფსიქოლოგიური წნეხი და ასე შემდეგ. რამდენიმე მიზეზის გამო, რაზეც ჩვენ ბოლო დღეები ვსაუბრობთ, პირველ რიგში ეს ხორციელდებოდა შენობებში, რომელიც მთლიანად იყო პოლიციის, მართალია დაცვის პოლიციის, მაგრამ დაცვის პოლიციის მიერ სრულად დაკავებული, იყო გადაადგილება აბსოლუტურად შეზღუდული, ჟურნალისტებს არ ჰქონდათ თავიანთი უფლებამოსილების განხორციელების შესაძლებლობა. რატომ უნდა იყოს საჭირო ასეთი გამკაცრებული ზომები, როდესაც ადმინისტრაციული წარმოება მიმდინარეობს და ეს არ არის სისხლის სამართლებრივი, იქ არ იყვნენ დამნაშავეები და პოლიცია არ კითხავდა კონტროლის პალატას დამნაშავეებს და არც აქვს მანდატი კონტროლის პალატას, რომ სისხლის სამართლის დამნაშავეებთან გარკვეული გამოკითხვები ნაწარმოოს. შემდეგ ის, რომ უსაფრთხოების შემოწმება, რომელიც ხშირ შემთხვევაში გადაიზრდებოდა საკმაოდ მწვავედ, რამდენადაც ვრცელდებოდა მათ შორის ჩვენს იურისტებსაც, რომელიც ხშირ შემთხვევაში გადადიოდა საკმაოდ შეურაცხმყოფელ ფორმაში და აბსოლუტურად არასაჭიროდ, თან ამის აუცილებლობა სრულებით არ არსებობდა, მაგრამ მაინც ხდებოდა ასეთი ფორმის გამოყენება. მესამე, იმიტომ რომ თვითონ ის დაკითხვის ფორმა, დაკითხვა არ ყოფნის ახსნა განმარტების ჩამორთმევის ფორმა, რამდენიმე რა კითხვები ისმებოდა და ეს კითხვები ხშირად ცდებოდა კონტროლის პალატის მანდატს, იმიტომ რომ მაგალითად ვის აძლევს ადამიანი თავის ხმას და ვის უჭერს მხარს, ან როგორ წარმოუდგენია, როგორ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება და ასე შემდეგ, აბსოლუტურად არ უნდა იყოს კონტროლის პალატისთვის საინტერესო. მაგალითად, ექიმი იყო ჩემი სტუმარი ორი დღის წინ, რომელიც ასევე იმყოფებოდა აი ამ ღონისძიებაზე, ესწრებოდა ახალგაზრდა იურისტების წარმოადგენები, ესწრებოდნენ მის აი ამ დაკითხვის პროცესს. მას მაგალითად კითხეს, გაგიწევია თუ არა უფასოდ სამედიცინო დახმარება ოპოზიციის წარმომადგენლებისთვისო. რამდენად არის კონტროლის პალატის კომპეტენციაში ასეთ შეკითხების დასმა? ან რამდენად არის დაუშვათ მედიცინის მუშაკის მიერ უფასოდ ვიღაცისთვის, იქნება ეს ოპოზიციის თუ არ იქნება ოპოზიციის წარმომადგენელი, უფასოდ სამედიცინო დახმარების გაწევა, დარღვევა კანონისა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოქმედი კანონმდებლობით ის, რომ ადამიანი, რომელიც რომელიღაც პოლიტიკური გაერთიანების წევრი არის, მით უმეტეს თუ მაგალითად რიგით წევრზე არის საუბარი, მანს უმკურნალოს ექიმმა და ეს ჩაითვალოს შემოწირულობად, მე მგონი ეს არ არის ლოგიკური და არ ჯდება ჩვენი კანონმდებლობის მოთხოვნებში. აი, იყო არამხოლოდ ასეთი კითხვები, არამედ იყო კითხვები, რომლებიც ასე ვთქვათ მარტივად რომ ვთქვათ, ან ესე საკმაოდ ოფიციალურად რომ ვთქვათ, კონტროლის პალატის მანდატს ცდებოდა, მაგრამ უფრო რეალური განმარტება რომ მივცეთ, ალბათ უნდა ვთქვათ, რომ პოლიტიკურ ელფერს ძენს კონტროლის პალატის საქმიანობას, რაც სამწუხაროა. კონტროლის პალატა ზუსტად იმიტომ იქნა შერჩეული პარტიების დაფინანსების მაკონტროლებელ ორგანოდ, რომ ეს არის ორგანო, რომელიც აბსოლუტურად დაცლილი უნდა იყოს პოლიტიკური ინტერესებისგან, პოლიტიკური კუთვნილებისგან, მაგრამ როდესაც კონტროლის პალატის წარმომადგენლები ადამიანებს ახსნა განმარტების ჩამორთმევის დროს უსვამენ კითხვას, ვის აძლევ ხმას და როგორ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება, ან რატომ გინდა ახალგაზრდა ერთა ასოციაცია ის ადვოკატი და კარგად დაფიქრდი, მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად შემდეგ უკვე კონტროლის პალატის არამხოლოდ კანონიერებაზე, არამედ პოლიტიკურ ნეიტრალიტეტზე ძალიან სერიოზულ ეჭვებს აჩენს. ზოგიერთმა ადამიანმა, ვინც იყო დაბარებული კონტროლის პალატის მიერ რეგიონებში, გამოთქვა ეჭვი მის თაობაზე, რამდენად იყვნენ ის ადამიანები, ვინც მათგან იღებდა ამ ახსნა განმარტებებს, ნამდვილად კონტროლის პალატის წარმომადგენლები. არის თუ არა დადასტურებული, რომ მართლაც კონტროლის პალატის წარმომადგენლები ესაუბრებოდნენ ამ ადამიანებს?
თქვენი იურისტების ინფორმაცია? ჩვენ გამოთხოვ, რა თქმა უნდა, იურისტების იქ ყოფნით ეს ამის დასაბუთებულად გარკვევა იყო შეუძლებელი. რატომ დაუშვათ პირადობის მოწმობის მოთხოვნის უფლება არ ქონდათ იურისტებს? არა, ჩვენ სახელები და გვარები ვიცოდით, მაგრამ ჩვენ კონტროლის პალატისგან უნდა მივიღოთ ოფიციალურად ინფორმაცია, ვინ ირიცხება ამ კონკრეტული მონიტორინგის სამსახურის თანამშრომლების სიაში. ვებგვერდზე თუ არ მეშლება, არის გამოქვეყნებული ხუთი პირის შესახებ ინფორმაცია, რომელიც არიან თანამშრომლები. რამდენადაც ჩვენ კონტროლის პალატის თავმჯდომარემ გვითხრა შეხვედრაზე, ეს კითხვა გამიჩნდა მეც პირველივე დღეს და პირველივე კითხვა რაც დავსვიყო, რამდენი თანამშრომელი ყავს ამ დეპარტამენტს და მივიღე პასუხი, რომ დამატებით აიყვანა ამ დეპარტამენტმა თანამშრომლები და დღესდღეობით 14 ადამიანი მუშაობს ამ დეპარტამენტში, მაგრამ 14 ადამიანიც კი არ იყო საკმარისი. რამდენადაც ჩვენ გადავთვალეთ, გამოვითვალეთ, ასე ვთქვათ, რომ მხოლოდ ამ დეპარტამენტის თანამშრომლებს ჩაეტარებინათ ეს ახსნა განმარტების ჩატარების პროცესი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადგილას მიმდინარეობდა პარალელურად. თითო ადგილას მინიმუმ ორი წარმომადგენელი იყო კონტროლის პალატის და რა თქმა უნდა, ეს კითხვა ჩვენს გვაქვს და მე მგონი ძალიან ლეგიტიმური კითხვა არის. ჩვენ გამოთხოვილი გვაქვს დღეს გავაგზავნეთ ზუსტად განცხადება კონტროლის პალატაში საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის თაობაზე, სადაც გვაქვს ზუსტად მსგავსი კითხვები დასმული და გვაინტერესებს, ვინ ირიცხება ზუსტად ამ დეპარტამენტის თანამშრომლების სიაში და რამდენად იყო შემდეგ, რომელი ადამიანი სად იყო განაწილებული, ასე ვთქვათ, და შევეცდებით გავარკვიოთ, რამდენად შემოიფარგლა ეს ახსნა განმარტებების ჩამორთმევის პროცესი მხოლოდ კონტროლის პალატის თანამშრომლებს. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის პირები, ვინც დაიბარეს და არ გამოცხადდა კონტროლის პალატაში, დაიბარეს უკვე პოლიციაში. რამდენად ჰქონდა პოლიციას ამის უფლება? ასევე დაუზუსტებელი ინფორმაციები ვრცელდება ვიღაცების დაკავებაზე. თქვენ თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ამის შესახებ? ნამდვილად გავრცელდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ და ეს დაზუსტებით და დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად ის პირები, ვინც არ რამდენიმე პირი, მე მგონი ყველა არა, მაგრამ რამდენიმე პირი, ვინც არ გამოცხადა ახსნა განმარტების ჩასაბარებლად, მათ დაიწყო სისხლის სამართლებრივი საქმე და ეს პირები არიან დაბარებულები და რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, დღეს დაკავებაც მოხდა ორი პირის. ანუ დევნა უკვე დაიწყო სისხლის სამართლებრივი გზით და არა ადმინისტრაციული წარმოება, არამედ გავდავედით უკვე სისხლის სამართლის დევნაში. ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ და დღეს გქონდა ზუსტად პრესკონფერენცია ამ თაობაზე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის სრულიად უკანონო ერთი მარტივი მიზეზის გამო. გამომდინარე იქიდან, რომ ეს პირები, ვინც ახსნა განმარტების ჩასაბარებლად იყო დაბარებული, ესენი არ ყოფილან დაბარებული როგორც მოწმეები. სისხლის სამართლებრივი დევნა შეიძლება დაიწყოს იმ შემთხვევაში, თუ კი პირი მოწმედი იყო დაბარებული და თავს არ იდებს, ასე ვთქვათ, იმ მოვალეობების შესრულებას, რა მოვალეობებიც მას ეკისრება. იმ პირებს, ვისაც ასეთი უწყებები მიუვიდათ კონტროლის პალატიდან, თავდაპირველი უწყებები, ვერანაირად ვერ ეკნებოდათ იმის განცდა, რომ მათი დაბარება ხდებოდა მოწმებად, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად არ ჩანდა ამ უწყებიდან. იყო მითითებული მუხლი, რომელიც მოწმედ დაბარებას არ ნიშნავს, დანიშნავს ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევს, რა უფლებები აქვს და შესაბამისად ამ პირებს, რა თქმა უნდა, ლოგიკურად მეც რომ მომსლოდა ასეთი უწყება, სრულიად მექნებოდა განცდა, რომ მე ჩემზე არის ეჭვი, რომ ჩავიდინე ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა და შესაბამისად მე უნდა მივიდე და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩამომეთმევა ახსნა განმარტება. კონსტიტუციური უფლება არსებობს, რომ საკუთარი თავის წინააღმდეგ არ არის არავინ ვალდებული, რომ ჩვენება მისცეს. ეს ნიშნავს, რომ თუ კი შენს მიერ პოტენციურად ჩადენილ სამართალდარღვევაზე არის საუბარი, არ ხარ ვალდებული, რომ მისცეს შენი საწინააღმდეგო ჩვენება, შესაბამისად შეგიძლია არც გამოცხადო. ანუ კანონდარღვევა პოლიციის მიერ. კი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ცხადა, კონტროლის პალატის მხრიდანაც იყო დარღვევა, როდესაც მიიჩნია, რომ პოლიციისთვის უნდა სამართალდამცავი ორგანოებისთვის უნდა გადაეგზავნა ეს მოთხოვნა სისხლის სამართლის გამოძიების დაწყების თაობაზე მასალები და თავად პოლიციის მხრიდანაც არის დარღვევა, როდესაც დაიწყო საერთოდ ეს გამოძიება. მით უმეტეს, თუ ვინმე სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაში მიცემა მოხდება ამის გამო, დამატებით არგუმენტების გარეშე, მე ვფიქრობ, რომ სრულიად არასწორი იქნება ეს, იმიტომ რომ ეს ადამიანები არავის არ დაუბარებია როგორც მოწმები. ისინი ყოფილიყვნენ მოწმედ დაბარებულები და შემდეგ მაგათაც არ შეესრულებინათ ის ვალდებულებები, რაც გააჩნიათ, გასაგები იქნებოდა, ამ შემთხვევაში გვექნებოდა კანონის დარღვევა, მაგრამ ისინი არ ყოფილან დაბარებული როგორც მოწმები. ვერ შეუძლებელია, ვერავინ ვერ განჭურეტდა, რომ ის მათ იბარებდნენ თუ იბარებდნენ მოწმედ, უნდა ყოფილიყო კონკრეტულად მითითებული რასთან დაკავშირებით, რა ფაქტები და ასე შემდეგ.
ასეთი ინფორმაცია ამ ადამიანებს არ ქონიათ. ისინი არ ყოფილან მოწმეთ დაბარებულები და შესაბამისად ვერც სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა ვერ დაეკისრებათ. არ უნდა დაეკისროთ ყოველ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. Тамар Чугошвили იყო ჩვენი სტუმარი. დღეს ამით გემშვიდობებით, ორ შაბათამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან შაბათსა და კვირას გესურვებთ.